ساكرتوس أخلقت يورس تأسوتياتيام سيرتشورس وقام تقول بس ساكرتوم ساكرتوس رجيونولي مديس أسوتياتيام ده أسوتياتيام تاني ألتيرناتيفام قنيش غلخة بستوش جرداك أنا نبول ده مغوين بيت شامورت مولي ميت أبيش سخب تأس كنا بدار ريكومنداتسية بيجام واقف أنا ريكومنداتسية شيت أريارم قنيش متخار بيم مكالا كيبس روم بس تاك أطر بيسوبل بيساعي ربيس كوميسيام كاوك مساك أطر بيس متمو ببي وندا عون أزغاورد تاك أطر بيس هرجة بوبيس كات أولي خارج بي أتخيار سام تارو بورغانيزاتسيس مير ممزد بول ريكومنداتسية شيت أريارم قنيش شامورت მეული მიწა გლეხებს უნდა დაუბრუნდეს. შეიძლება არსებობდეს საფუძვლები, რომლის თანახმადაც ქონდა უფლება სახელმწიფოს გაეუქმებინა საკუთრების უფლებები. ამას თვითონ გლეხებიც აღიარებდნენ, რომ თუ იყო რაიმე შეცდომაო და თუ ან ჩვენ შევიყვანეთ შეცდომაში ან სახელმწიფო შეცდაო, ამას მიესალმებოდნენ, უბრალოდ ითხოვდნენ ისინი კომპენსაციას. აქედან გამომდინარე სამართლებრივი ანალიზი რომ გაგვეკეთებინა, თუ არსებობდა სამართლებრივი რეგულაცია, რომლის თანახმადაც მართალი იყო უხეშად რო ვთქვათ ადგილობრივი მმართველობა და ქონდა მას უფლება გაეუქმებინა საკუთრების უფლებები, ამ შემთხვევაში ჩვენ თვლით, რომ მხოლოდ და მხოლოდ დეტალურად უნდა შესწავლილიყო სიტუაცია და ზიანის ანაზღაურების მოთხოვნის საფუძველი დამდგარიყო. საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის წარმომადგენელი პაატა ჯალაღონია ფიქრობს, რომ გონიოში მიწების ჩამორთმევა გლეხებისთვის უკანონოდ მოხდა. რეკომენდაცია კი იმის შესახებ, რომ გლეხებს გაღებული ხარჯები აუნაზღაურდეთ, რამდენიმე რეკომენდაცია შორის ერთ-ერთია და არა ერთადერთი. რაც შეეხება უშუალოდ დასკვნის სარეკომენდაციო ნაწილს, რომელშიც სწორედ მოცემულია, რომ ერთ-ერთი იმ სხვათაგან, რაც ამ პირების მიმართ უნდა იქნეს განხორციელებული, სწორედ იმ რეგისტრაციის თანხების დაბრუნება, რომელიც თავის დროზე რეგისტრაციისათვის გაიღეს ამ ადამიანებმა, ეს არ არის ერთ-ერთი რეკომენდაცია და ეს არის შემავსებელი იმ სხვა რეკომენდაციების, რომელიც დასკვნაში მოცემულია. საიას დამოკიდებულება ამ საქმეთან დაკავშირებით არის ცალსახა. ჩვენ ვთვლით, რომ გონიოში მიწების ჩამორთმევა იმ მოსახლეობისათვის, რომელსაც თავის დროზე მიწის საკუთრების აღიარების კომისიამ გადასცა ეს მიწები, ამ ადამიანებისთვის ჩამორთვა არის უკანონო. ოთხი არასამთავრობო ორგანიზაციის რეკომენდაციას არ ეთანხმება გენო გელაძე, არასამთავრობო ორგანიზაცია დემოკრატიის ინსტიტუტის ხელმძღვანელი. გელაძე თვლის, რომ სახელმწიფო გლეხებს ჩამორთმეული ქონება უნდა დაუბრუნოს. ცალსახა პოზიციაა, რომ იქ მოსაკრებლების დაბრუნება, რაც ჭირდებოდა რეგისტრაციას, არ არის საკმარისად არ არის ადეკვატური რეაგირება ხელისუფლების მხრიდან. საკუთრების უფლება ჩამორთმეულ ადამიანისთვის კომპენსაცია არის მხოლოდ იმ საკუთრების დაბრუნება, ესე რაც მას ჩამოართვეს, ან შესაბამისი ღირებულების ქონე საკუთრების გაცვლა, ან შეიძლება სხვა განმისცემ მაგალითად, ან შესაბამისი ღირებულების ფულადი თანხის გადახდა. სხვა შემთხვევაში კომპენსაცია იქნება შეუძლებელი სხვაგვარად. ჩვენი პოზიცია იყო და არშება უცვლელი, რომ გონიოს მოსახლეობას, ვისაც ჩამოართვეს საკუთრება იმ 275 ოჯახს, ისევ უკანვე უნდა დაუბრუნდეს ეს ქონება. ენვერ ირემაძე ერთ-ერთია იმადგან, ვისაც სახელმწიფო მქონება ჯერ დაუკანონა, მოგვიანებით კი ჩამოართვა. ჩამორთმეულ მიწის ნაკვეთს ირემაძე ისევ ამუშავებს. უზენაეს სასამართლოში მისი საქმე უკვე განეხილება. მიუხედავად იმისა, რომ ირემაძე არასამთავრობო ორგანიზაციებს გონიოში ჩამორთმეული მიწების შესახებ ინფორმაციის გავრცელების გამო ემადლიერება, ოთხი არასამთავრობო ორგანიზაციის მიერ მომზადებულ დასკვნას არ ეთანხმება. საკუთრება წაართვეს ხალხს, წაგვართვეს და დასკვნა არის მიუღებელი, იმიტომ რომ 200 ლარის დაბრუნება არაფერს არ ნიშნავს. თუნდაც 300-ის იყოს. ეს ჩემი საკუთრება იყო, ეს ჩვენი საკუთრება იყო 3 წლის განმავლობაში. ერთადერთი იმედი იყო მომავალი ცხოვრებისათვის. ეს წაგვართვეს. და არასამთავრობო ორგანიზაციებმა რატომღაც ძალიან ცუდი დასკვნა დაწერეს. რეკომენდაცია მიცეს. არა მარტო მათ ჩვენც მოგცეს თითქმის რეკომენდაცია, რომ აი ამას თუ მოგცემენ, თქვენ კმაყოფილი უნდა იყოთ. ალბათ ეს ამას ნიშნავს. ამიტომ ჩვენ გავაგზავნებთ ბრძოლას ბოლომდე სტრასბურგამდე ჩავალთ. დასკვნა, რომელიც ოთხმა არასამთავრობო ორგანიზაციამ მოამზადა, 16 გვერდიანია. გარდა დახარჯული თანხების ანაზღაურებისა, ამ ანგარიში წერია, რომ დადგეს იმ პირთა პასუხისმგებლობის საკითხი, ვინც საკუთრება ჯერ დააკანონა, მოგვიანებით კი გააუქმა.